აღდგა. დიდება და მადლობა ღმერთს გიოცავთ ყველაფერს შესაძლებლად. ესე იგი დიდი ხანია ერთხელ წერებს ბიშოპის მიზნების ტაძარში საუბრობთ საყურებლო ქონა. ეხლა წინვალე დღესასწაულის დღეებში აღლუმის სახელობის ტაძარში საუბრობთ წერვა. არ ფიქრობ რომ მხოლოდ მე მახარებს, ახარებს ყველას. და მადლობა ღმერთს სამწყალობისათვის რომ ამ ძირზე უძველეს მონასტერში მონასტერი არსებობს, დედები შრომობენ სულიერად და ფიზიკურად და გვაქვს შესაძლებლობა რომ დრო და დრო დღესასწაულებზე ვწიროთ და ვიმსახუროთ. გილოცავთ ყველას. იმიტომ რომ ეს დღეს რომ მოდიოდი ისეთი კარგი სანახავი იყო, მაგრამ სულ მიტოვებული იყო. ეხლა ქვემოთ ახალშუამთასთან ერთად აქაც უამრავი მანქანა იდგა, რომ ეთქვენ გზაზე ტევა აღარ იყო ძლის განმოვია. და ეს ყველაფერი ჩვენ ყველას გვაძლევს იმის იმედს, რომ როგორც წმინდა წერილშია, როგორც ძველ თქმაშია, ახალ თქმაშიც ესეა, სადაც 2 და 2-ზე მეტი იკრიბება სახელით და ჯერიდან, იქ ვარ მეც. სადაც 5 მართალი იყოს, 10 კი არა, 5 მართალიც რო იყოს, არ დაკარგოს და არ წარწმენდოს ის ერი და ის ქვეყანა. რაც თქვა ჩვენთან ესეთი ხელდასხმა ყოფილა, გვაქვს რომ მამა გაბრიელი იქნება ეს ნიშანსვეტი, საიდანაც დაიწყება ახალი სასულიერო პირების თუ უდემონაზრების, მონაზრების თუ სამდოვო პირების ხელდასხმა კურთხევა და იმდენი მონასტერია და უკვე იმდენი ტაძარი არის, რომ თითოეულ მოძღვარს სულ ცოტა მამა გიორგის მაგალითად 7 ტაძარი აბარია. ესე იგი, მადლობა ღმერთს, რომ მამა გიორგი კიდე ახერხებს ამას ყველაფერს და კიდევ როცა ხდება და ესაუბრება და განსწავლის. ასე რომ მამებზე დიდი შრომა არის და ალბათ თქვენ ყველა ერი, მრევლი ფიქრობს, რომ ყველაზე მთავარი და ესეთი შემართული მეომარი სასულიერო პირია. სიმართლეს ხარში უდგას და არასოდეს არ დაიხევს უდან. ამის მაგალითი ჩვენი მოძღვრები არიან, რომლებიც თავის თავზე თავისინებით არაფერს არ იღებენ კურთხევით, აქ ვთქვი 7 ტაძარს, 8 ტაძარს, ზოგი 4-ს, ზოგი 5-ს ემსახურება და მულს ჩაუხრევათ. იმიტომ რომ ეს ახლა ის დრო არის, როცა რომ აი ესეთი მუხშაუხრელი შრომა არის საჭირო და სახარების სიტყვა, მაცხოვრისა სწავლება არის აუცილებლად საქადაგებელი. სიტყვა ღვთისა დასათესია. ვისი გულის მზად იქნება, რომ ეს სიტყვა მიიღოს, მადლი და კურთხევა არ მოაგდება. დღეს თვალმოციქულის ხსენება. ესეა დარჩენილი, თითქოს უწყლოდ ამას კვირას ეძახიან, არა. ეს კვირაცხოვლობის თვალფასია და თვალმოციქულს ძალიან უყვარდა უფალი და იმდენად რომ აი ვერც კი დაიჯერა, რასაც რო ეუბნება. შეიძლება ჩვენ ხო მოვდის გვიყვარს რაღაც სასიხარულო ამბავს ისენ და რაღაცა უცხოდ არ ვჯერა, თითქოს რაღაცა მოწმობას ველოდებით. მაგრამ რატო იყო ეს? უფალმა რატო დაუშვა? იმიტომ რომ ჩვენ გავემხნევებიეთ. იმიტომ რომ ჩვენ გვითხრა, რაც თვალმოციქულს უთხრა. შენო მიხელე და იმიტომ წამსო. მაგრამ ნეტარი არის ის, ვისაც არ უნახივარ და ისე წამს. ესენი ვარ ჩვენ. და ეს ჩვენი რწმენა არაფერ მითითებულებას არ ეფუძნება. მაგალითად, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი ეკლესია არის უდიდესი სიწმინდის მფლობელი და მფლობელი უფლისა კვართის. ესე იგი, ყველა მოდის სხვადასხვა ეკლესიებიდან, თუ მართლმადიდებლური, თუ სხვა კონფესიები და კითხულობენ. ნაწილი თუ გაქვთ, ჩვენ ვდებით არა. რატო არ ხრით? არ გჭირდება. რატო არ გჭირდება? იმიტომ რომ ჩვენმა წინაპრებმა თქვეს და პირველ საუკუნეში ითქვა და დაიწერა. ჩვენ იმას აღარ ვამოწევთ, რას თქვეს ჩვენმა წინაპრებმა. დღეს ყველაზე უფრო მთავარი და ყველაზე უფრო ძნელად საპონელი და საშოვნელი არის ნდობა. მაგრამ ნდობა სად იქნება? სადაც ქრისტიან ნდობაც იქნება. სადაც ქრისტიანი არის, იქ ნდობა არ არის. იქ ფიცი უნდა, ხელშეკრულება უნდა, ამას ხელშეკრულებას დებენ, ქაღალდებს ხელსაწერენ. მაგრამ ერთი მთავარი სიტყვა, გწამს ღმერთი. ღვთისაშიში გაქვს, ესე იგი მისი სიტყვა ყველაფერი მართებული იქნება. ამბობ,
არც ალბათ ისე არის, შეიცვალა ჩვენი გარემო. სოფლიო შეიცვალა. დღეს სიტყვას ისე იტყვია, როგორც ლიტონ სიტყვას, არაფერი მას ძირი, ფესვი, შინაარსი შეიძლება არც კონდეს. სიყვარულს გეფიცებიან და ამ დროს სიყვარულიც არ არის. დიდები, პატარები, კაცები, ქალები ყველა მიყვარხარ, რა თქმა უნდა იმას სახელი მიყვარხარ. თუ გიყვარს საქმეს გააკეთებ. საქმე რა არის კიდე? საქმე არის უფლის მცნებით იცხოვრო. ეს უფლის მცნება რა არის? არ გინდოდეს სხვისი ბოროტი, არ გიხაროდეს სხვისი განსაცდელი, არ იტყუებოდე. მოკლედ ეს ცნებებია, რომელთაც ჩვენ ღმერთმა დაგვიდგინა გზა, თუ როგორ უნდა მივიდეთ მუფალთან და უფლით სასუფეველში. მოსევ ჟული მოხსა, ქრისტემ მადლი და ჩვენთან მადლი ღვთისა, ქრისტესი. ამ წინვალი დღესასწაულის დღეს, ამ ნამდვილად ღირს სახსოვა, ღირს შესანიშნავ დღეს, როცა ამ უძველეს ტაძარში ახალი მღვდელმსახური იკურთხა. ბერდიაკონი გაბრიელი, რომელსაც ულოცავთ და მამა გიორგის ულოცავთ, იმიტომ რომ აი აქ მოხდა ერთად ჩვენი მსახურების დროს და მამა გიორგის სულიერი შვილი არის მამა გაბრიელი, რომელიც დღეს მონასტერშია. თან ეს ტაძარი იმდენად ძველია, აი ეხლაც კედლებზეც კი გრაფიტები არის დატოვებული, ესე იგი მომლოცველები მოდიოდნენ. განსხვავებით იმისა, რასაც ახლა ბიბლიასვებით ცარცით თუ ნახშირით ხედავთ ამ კედლებზე. თავის სახელის უბრალოდ კედლები გააფუჭეს, რომელზედაც უნიკალური მხატვრობა იყო, ფრაგმენტები რა არის შემორჩენილი. ალბათ დაგეგმოთ, რომ როცა ეს ფრაგმენტები გაიწმინდება, გამაგრდება, ისევ თავდაპირველი ბრწყინვალებით გამოჩნდება და ჩვენ მორწმუნეებს და მლოცველებს ნუგეშცემს, ეს მონასტერი ისე შეიცვლის თავის იერსახეს, რომ ყველასთვის ეს იქნება დიდი სავალი. დაფიქრება ერთი წამითაც კი ამ ადგილის დიდ სიწმინდესა და ჩვენი წინაპრის დიდ ღვთის სიყვარულსა და დიდ თავდადებას ერისათვის წარმოაჩენს. მეხუთე საუკუნისა არის პირველი ტაძარი, რომელსაც მიძინების სახელდებით ვიხსენიებთ, აღდგომისა არის მეექვსე და მეშვიდე საუკუნისა არის ის მესამე პატარა ტაძარი. ესე იგი, 3 საუკუნის განმავლობაში იმ დროს, როდესაც გზა არ იყო, დღეს გზატკეცილები გვაქვს, როდესაც მხოლოდ ცხენით, სახედრით, ურმით უნდა ეტარებიათ სამშენებლო მასალა. დღეს მანქანებით ვეზიდებით, რაც რო გინდა და რასაც რო არ მოვიწოდეთ, დავიწოდეთ. აქ არაფერი არ არის დაწუნებული. რატო? იმიტომ რომ ერთი სულისკვეთება იყო. ყველაფერი რაც მოგვეცა ღვთით. ქვა დასაწუნებელი არ არის, პირი დასაწუნებელი არ იყო. იმიტომ რომ ყველაფერი შრომით და ვიღაცის თავგანწირვით იყო აქ მოზიდული. ისე ჩვენ ილოცვაც. აქ დიდი თავგანწირვა გინდა ზამთარში იზრდებოდა და წილვას ატარებდა, ხო? მაგრამ ღმერთი ხედავს ყველაფერს და სიხარულს არ დაგვაკლებს, მადლს გაგვიმრავლებს. თქვენ მლოცველებს გულისხმის ყოფას მოგცემთ და ჩვენთან ერთად მოყავთ და დადგებით. თუ არ დადგებით, შორიდან მაინც მოგვესწრებით და შეგვეცემა. ასე რომ დღევანდელი დღე ამ მონასტრისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ამ მონასტრის წინამძღვარს დედა მარიამს და უსურვებ, რომ კრებული გაიზარდოს და თქვენი ლოცვა და თქვენი შრომა ღმერთმა შეიწიროს და თქვენ მოგცეთ სიხარული აქ მოსულთან მსახურებითა და თქვენი ლოცვებით ღვთის წინაშე აღვლენილი ლოცვებით გულს ავსება. ღმერთმა დაგვუცოთ თქვენ ყველანი. მადლობა ღმერთს, რომ ერთად ვიმსახურეთ, ულოცავთ ჩვენს მრევლს, ჩვენს ეკლესიას ერთი სასულიერო პირის ხედრის ღვთის წინაშე მუშაკი მხედრის შემომატებას და ღმერთს თხოვთ. ერთი პირით, ერთი გულით ვადიდებდეთ მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ამ წენვალე დღეების და ამ დღეების სიხარულით მრავალჟამიერ უფალს, იმიტომ რომ აღდგომის ტოლფასია დღევანდელი დღე, თომა მოციქულისა წმენა და მაგალითი იყო ჩვენთვის მუხტი იმისა, რომ ღმერთს ვემსახუროთ, ვერ ხედავთ წამს, მოწმობაც არ ღირს არ გვინდა გარდა იმისა. ქრისტე თანაც ჯვარცმული. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. გამოგვანიჭა ცხოვრება.